მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, კატაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება 78 კარის ტარო ასე თემაზე. კარგი ამბავი, რომელსაც არც კი ელით. ვნახოთ აბა, არც კი ელოდებით უფრო სწორად. ვნახოთ აბა 78 კარის ტარო, რას გეუბნებათ, რას გეტყვით, რა ინფორმაცია წერია თქვენს ბედის ხაზზე, რა მოდის თქვენს ცხოვრებაში, ის კარგი რაღაცა, რაც არ იცით და რაც უნდა იცოდეთ. ვნახოთ აბა. იქნება არც არის საჭირო რომ იცოდეთ, მაგრამ მაინც ისე. ტარო უკვე იცის და ვნახოთ რამდენად რეზონირდება ეს ინფორმაცია თქვენზე. რამდენად მიესადაგება ეს ინფორმაცია თქვენზე თქვენთან მიმართებაში. დავიწყოთ. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ხედავთ ურთიერთობაში თქვენ ორნი, მაგრამ ნახეთ ეს როგორი ურთიერთობა იცით? აი ძალიან სპონტანურად რომ დაიწყება სიყვარული, ურთიერთმოწონება, ძალიან დიდი მიზიდულობა, ძალიან დიდი მუხტი და დიდი სურვილი რომ ერთმანეთს შეხვდეთ, შეიძლება იყავით კიდევაც ერთად, მაგრამ ნახეთ რა ხდება. რამდენთაც აი ეს სწრაფად და ძალიან დიდი ინტერესით დაიწყება თქვენი ურთიერთობა, მით უფრო მალე დაიწყებს განელებას ეს გრძნობა და უკვე ფიქრობთ რომ აი სადაც არის უკვე დამთავრდება და წავა ჩემგან და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა რამდენად ერთგულია, რამდენად ერთგული იქნება თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ. ჯერ მოდით განვიხილოთ პირადი ურთიერთობა. რა მოდის თქვენკენ, რაც უნდა იცოდეთ. რა არის ის, რაც მოდის თქვენკენ? პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახეთ, ამოვიდა ძალიან დიდი ბედნიერება, ამას შეხედეთ. ძალიან დიდი ბედნიერება, კი ბატონო, რაღაცა თითქოს ლაბირინთიდან გამოდიხართ, თითქოს იყო რაღაცა ბევრი შეკითხვები და კითხვის ნიშნები ამ პიროვნებასთან დაკავშირებით და მერე შემდეგ ამას მოყვება ძალიან დიდი გამონათება და დიდი ბედნიერება. ეხლა მე მაინტერესებს რამდენად ხანგრძლივად იქნება ეს ბედნიერება და საერთოდ დაგვირგვინდება თუ არა ეს ბედნიერება დაოჯახებით. ნახოთ. რამდენად არის პერსპექტივა რომ და ნახეთ. ათიანის მონეტები ჩანს. ეს ზოგადად არის ძალიან წარმატებული არკანი. დაოჯახების თემა რა თქმა უნდა არის. გაიჟღერებს აქ დაოჯახების ინტერესი და დაოჯახების თემა. დიდი პერსპექტივა რომ თქვენი აი ამ ურთიერთობის დაგვირგვინება მოხდეს დაოჯახებით. აი ესე. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას, თუ კიდე ჩავეკითხო რაღაცა. მოდით კიდევ ჩავეკითხები. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, რაც მოდის თქვენკენ, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. და ამ დროს იცის ტარო. როგორ ხედავთ თქვენს პირად ურთიერთობას მომავალში, თქვენს ბედნიერებასთან? ეხლა ვეკითხები სხვა ტაროს, ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენს ბედნიერებას? ამას შეხედეთ, ნახეთ, მონეტების დედოფალი ჩანს. თქვენ ჩანხართ კმაყოფილი მატერიალურ დონეზე. ესე იგი, ნახეთ რა ხდება თქვენს დაოჯახებასთან და ამ ბედნიერების პარალელურად, თქვენ ფინანსურადაც ჩანხართ კმაყოფილი. ეს არის ქალბატონი, რომელსაც აი აწყობილი აქვს თავისი ოჯახი, რა აი რაღაცა თავის რეჟიმი, თავის წესრიგი, თავისი აი ყველაფერი რა. აბა ნახოთ. ნახოთ, ღვთისშეწევნა ჩანს უმაღლეს დონეზე. და ამოვიდა აქაც მზე. ვიღაცას ეკუთვნის ახლა ეს ინფორმაცია, აშკარად. ვიღაცა მიკავშირდება თავისი აი ამ დიდი ყურადღებით და გაფაციცებული ვიღაცა მისმენს, იმიტომ რომ საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც. ვიღაცა მისმენს, ვინც მიგზავნის თავის ენერგოინფორმაციულ ველს მიკავშირებს მე. ნახეთ, აქ ამოვიდა ორი მზე, ერთი სხვადასხვა დასტაში ამოვიდა მზე და მზე. ნახეთ, ხედავთ? ეს ძალიან იშვიათი შემთხვევაა. ჩანს ექვსი კარტია ფაქტიურად, სამი ერთი დასტიდან, სამი მეორე დასტიდან.
სამივე ბედნიერება. Ნახეთ, ახლა ვე გაჩვენებთ. Პირად საკითხებთან დაკავშირებით, რაც უნდა იცოდეთ თქვენ და რაც ახლა არ იცით, ხო? Აი რაღაცა ისე ძალიან სპონტანურად დაწყებული ურთიერთობის გაგრძელება. Ეს ძალიან იშვიათია სხვათაშორის. Ასეთი ურთიერთობა, რომ აი რო თქვენ ერთი ნახვით შეყვარება. Ერთი ნახვით შეყვარება, მე არ ვიცი თქვენ სად გაიცნობთ ამ თქვენს პარტნიორს, როგორი საშუალებით სოციალურ ქსელში, ქუჩაში, რესტორანში, იქა თუ აქ, მაგრამ აი ესე მოხდება თქვენი გაცნობა და ჩანს აქ თქვენი ბედნიერება და აგერ დაოჯახებაც. Ეს ერთი დასტა. მეორე დასტა, ნახეთ ახლა რა ინფორმაცია მოვიდა მეორეში. მეორეში ჩანხართ თქვენ. მეორეში ჩანხართ როგორც მონეტების დედოფალი. ღვთისშეწევნა, ეს არის სამიანის მონეტები და ზე. ყველაზე დიდი ბედნიერი არკანი, რაც კი არსებობს ტაროში. ესე. Შემდეგ გადავიდეთ ახლა სხვა საკითხზე. Მარტო პირადი ურთიერთობა ხომ არ არის, არა? ნახოთ ახლა შემდეგი საკითხი. კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. Ნახოთ, როგორ ხედავთ, რა მოდის, რა ბედნიერება მოდის კარიერა, ფინანსებში და ბიზნესში, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. რაც 100%-ით თუ არა და სადღაც 95% ახდება. ნახოთ. შევხედოთ ახლა თქვენი ფინანსური ამბებით, ფინანსური ბედნიერება, კმაყოფილება, კეთ, როგორ გითხრათ, სიკეთეები. ნახოთ ფინანსები. ფინანსები, აქ ამოვიდა მაგი, ფაქტიურად ჯადოქარი, ადამიანი, რომელმაც იცის თავისი საქმე, ადამიანი, რომელიც ერკვევა თავის ბიზნესში, თავის აი რაც უნდა იმა, ის იცის რაც უნდა, გესმით, და სწორი გზით მიდის. ამას შეხედეთ, აი მონეტაზე შემდგარი ადამიანი თავის შუაზე ატრიალებს თავის საქმეს. კარგად იცის, რაც უნდა მან. ათვისებული აქვს ეს, შესწავლილი აქვს ეს საქმე და აი ესეა. Და შესაბამისად კარგადაც გამოსდის ეს საქმე. მოკლედ ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაცა ისეთი მრავლობითი ბერკეტები ხელთ. ეს არის ჭკუა, გონება, დიპლომატია, ფინანსები. მოკლედ ძლიერი პიროვნებაა. ეს რაც შეეხება ფინანსებს. შემდეგ ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ნახოთ, რაც მოდის მომავლიდან, რაც ჯერ თქვენ არ იცით და დაუშვათ უიმედოდ ხართ. არ გაქვთ იმედი ან და ნერვიულობთ, ხო? ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია მოდის თქვენთვის, რაც თქვენ არ იცით და ამ დროს იცის ტარო. მოდით ნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ეს ალბათ თქვენი მკურნალი ექიმი იქნება. Მოდის ძალიან კარგი ინფორმაცია, ძალიან სასიკეთო ინფორმაცია, გიკაკუნებთ კარებზე, რომ ეს გითხრათ და გაგიხაროთ გული. ეს არის მონეტების პაჟი. აბა ნახოთ, შევეკითხოთ კიდევ შემდეგ. ნახეთ. ნახეთ როგორი კმაყოფილება ჩანს თქვენი ამ ინფორმაციის საფუძველზე. თქვენთან ერთად ხარობენ თქვენიანები, თქვენი ოჯახის წევრები, თქვენი მეგობრები, რომ თქვენ ხართ ჯანმრთელი და რომ სანერვიულო არაფერი არ არის. ხო გესმით? ეს იყო შეკითხვა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. რაც უნდა იცოდეთ, რაზედაც ნერვიულობთ და მოდის ეს სიკეთე აი ამ გზაზე, ბედის ხაზზე, რომ გიახლოვდებათ და უნდა გაგახაროთ. კეთილი და ეხლა მაინტერესებს მე უახლოესი პერიოდის თქვენი ჩანაფიქრი. მოდით ამ ჩანაფიქრთანაც ჩანაფიქრთან დაკავშირებით ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს. ჩანაფიქრთან დაკავშირებით რა მოდის თქვენთვის, რამ უნდა გაგიხაროთ გული, აბა ნახოთ. რამ უნდა გაგიხაროთ გული, ნახოთ, რაც თქვენ ჯერ არ იცით. თქვენი ჩანაფიქრი. ეხლა ნახეთ, ამას მე პირდაპირ არ გაჩვენებთ ეხლა. ჯერ უნდა აგიხსნათ. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ჯერ უნდა მოხდეს, ნახეთ, როგორი რაღაცა. რაღაცა გარდამავალი პერიოდია ეხლა თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა უნდა მოხდეს და აი ამის მერე უკვე იწყება გამონათება და რაღაცა ბედნიერება. აბა ნახოთ, ეს იქნება ცოტა იყოს მტკივნეული გარდამავალი პერიოდი. აი შეიძლება იყოს რაღაცა ავადმყოფობის დაძლევა. მაგრამ შემდეგ აი განახლება ხდება, აი როგორ გითხრათ, ქამელეონი რო იცვლის ფერს რაღაცა, ხო, აი ძველ ფერს
Anda kide rasheile pa kide utkart magalitat. Ai kve tsarmavali rom gadaitsrobs tqavs magalitat da aghara akhali akhali tqavi ak kho. Kide rasheile pa magalitat. Nu ra vitsi, gamonateba bedinereba Phoenixis aghdgena magalitat Phoenixi rom chavardeba tsetsxli datsqavs mizan. Phoenixi are mitologiuri prinveli romelic rom daiceba, shemdeg meore sitsotskhle ekhsneba mas. Ai ragatsa eseti situatsia khteba tken tskhovrebashi. Ah, gachvenet. Es ari 21 arkani. Zoger chemtkhovashi nishnavs dasrulebas, qvelapris dasrulebas, magram am chemtkhovashi aris ragatsa mtavrdeba, ragatsa dasasrulebeli mtavrdeba da shemdeg iqeba akhali. Ახალი ცხოვრება ფაქტიურად შეიძლება ნულიდანაც კი დაიწყოთ, ნუ რაღაცა საკითხი. ან შეიძლება გამოჯანმრთელება იყოს და წარსულში გადავიდეს ეს თქვენი ავადმყოფობა, ესეც შეიძლება. Ან გაჭირვება გადავიდეს წარსულში და წამოვიდეს დიდი ბედნიერება, ხო გესმით? Აი გარდამავალი პერიოდი, რომელსაც მოყვება, რომელსაც წინ უსწრებს რაღაც აი ესეთი დასრულება, ტკივნეული დასასრული. Აი ესე აქ შანს კიდევ 6-იანის ხმლები. 6-იანის ხმლები, ეს არის სამშვიდობოს გადასვლა. ხო გესმით? Აი ეს ორი არკანი არის ერთმანეთის მიყოლებით. რაღაცა რომ თავდება მტკივნეული, მტკივნეული თავდება და სამშვიდობოს რო გადადიხართ. ხო ხვდებით? Აი რაღაცა ესე. ტაროს არკანების მნიშვნელობის ცოდნა აუცილებელია. როგორც რებუსი, ისე იკითხება. Ერთი მნიშვნელობა არის ესეთი, მეორე მნიშვნელობა არის განსხვავებული და ერთმანეთში უკვე გამოდის რაღაცა ერთი ინფორმაცია, ხო, აი რაღაც ესეთი. Სულ არის 78 კარი. 78 არკანი. Და ვნახოთ ახლა ამ ყველაფერს, რომ სამშვიდობო მხარეს რო გადაყვალთ, აბა ვნახოთ ერთი რა მოყვება ამას. Ფორტუნა. Ბედი ქონიათ ჩემო კარგო. Ბედი ქონიათ, იმიტომ რომ თქვენ იმდენად მშვიდობიანად გამოდიხართ ამ ყველაფრიდან, რომ სამყაროს ყვარები ხართ ძალიან. 10-იანი შეხედეთ, 10-იანი ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, განახლების, ახალი სიცოცხლე, ახალი ბედნიერება და ეს ამ თქვენ ამას ყველაფერს დაინახავთ და შეიგრძნობთ და დარწმუნდებით და გაგახსენდებათ. გაგახსენდებათ, აი ეს გაშლა გაგახსენდებათ, რომ ერთხელ აი ამ ვიდეოში ვიღაცა ტაროლოგის მიერ გაშლილ საჯარო გაშლაში აი ესეთი ინფორმაცია გაჟღერდა, რომ აი ასეთი მტკივნეული განსაცდელების მერე ეს შეიძლება იყოს ავადმყოფობა, ფიზიკური აი რაღაცა ისეთი განცდები, ნერვიულობა, ეს ყველაფერი გადავა წარსულში გამოიდარებს და თქვენი ბედის ბორბალი, ასე ვთქვათ, და სამყაროს შეწევნა აი აქ სახეზია. Ფორტუნა. Ფორტუნა გაგიღიმებთ. Აი ამისი თქმა მინდოდა. Მოკლედ, მოკარგებო, ასეთი იყო ჩემი დღევანდელი საჯარო გაშლა. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ მისმენთ. Დიდი მადლობა, რომ მიყურებთ. ვინც ხართ გამომწერები, ვინც ახლა იწერთ ტაროს არხს, ყველას დიდი მადლობა და ვინც ხართ სტუმრის სტატუსი ჩემოსული. თქვენთ დიდი მადლობა. Მოკლედ, პერსონალურად ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 5-9-9-5-7-3-4-3, ვიმეორებ 5-9-9-5-7-3-4-3. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Mama, vă mulțumesc pentru